მოახლებული არჩევნების წინ შიდა პოლიტიკური მღელვარება ორი არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართ მიღებულმა გადაწყვეტილებამაც გაამწვავა. გასცნენ თუ არა მესამე სექტორის ცალკეული წარმომადგენლების საკუთარ მანდატს. ხელისუფლების ოპონენტები ანტიკორუფციული ბიუროს დადგენილების გაუქმებას ითხოვენ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და მოძრაობა აირჩი ევროპას საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად მიჩნევა, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და რეპრესიებად ფასდება. ვადა 4 დღეში იწურება, თუმცა მაკონტროლებელი უწყების მოთხოვნის შესრულება კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მახათ ნალაგაზიძემ და მათი ხელმძღვანელობით მოქმედმა ორგანიზაციებმა ახლა ის წესები უნდა დაიცვან, რაც პარტიებზე ვრცელდება, ანუ ფინანსური ანგარიშები უნდა წარადგინონ. სად გადიზღვარი აგიტაციასა და გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში მოქმედება შორის? დავამ შესაძლოა სამართლებრივ სივრცეში გადაინაცვლოს. ჩვენ ამას ყველაფერს ვახორციელებდით ისე, როგორც ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია განახორციელებდა. ხათუნა ლაგაზიძე ასე ანტიკორუფციული ბიუროს არგუმენტებს პასუხობს. იმ არგუმენტებს, რომლის საფუძველზეც ბიურომ აირჩია ევროპა საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტად გამოაცხადა. ორგანიზაციის დამფუძნებლები ირწმუნებიან, რომ მათ მიერ მოქალაქეებთან გამართული შეხვედრები თუ გავრცელებული ვიდეორგოლები არასამთავრობო ორგანიზაციის მანდატს არ სცდება, ხოლო მოქალაქეებისადმი მოწოდება რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერის ან გადარჩევის აუცილებლობაზე გამოხატვის თავისუფლებაა და არა საარჩევნო მიზანი. იმ ტიპის განცხადება, რომელიც გააკეთა ქალბატონმა ხათუნა ლაგაზიძემ, რომ ვირჩევთ ჩვენი შვილების მომავალს, ესე იგი ევროპას, თუ ვირჩევთ რუსეთს, ანტიკორუფციულმა ეს ჩათვალა პოლიტიკურ განცხადებად. აგიტაციის თავისუფლება კონსტიტუციით არის და კანონით არის განსაზღვრული და მე რასაც მინდა იმას მიტყვი და შემიძლია რომელიმე პარტიის ჯერტი ასეთი არ ყოფილა, მაგრამ რომც ყოფილიყო, ეს არ არის საკმარისი მიზეზი იმისათვის, რომ ესა თუ ის ორგანიზაცია თუ ფიზიკური პირი გამოაცხადო პოლიტიკურ პარტიას. აირჩია ევროპის დამფუძნებლები რაჟდენ კუპრაშვილის გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ. უკანონოს უწოდებენ სასამართლოს გადაწყვეტილებასაც, რომლის მიხედვითაც სასამართლომ ანტიკორუფციული ბიუროს მოთხოვნა დააკმაყოფილა და ორგანიზაციას ბიუროსთვის ფინანსური ანგარიშების გადაცემა დაავალა. თუმცა სასამართლოსა და ბიუროს კრიტიკის მიუხედავად, ლაგაზიძე ამბობს, რომ მათ მოთხოვნილი ინფორმაცია ანტიკორუფციულს ჯერ კიდევ გუშინ წინ, ანუ რაჟდენ კუპრაშვილის ბრიფინგამდე ერთი დღით ადრე ფოსტის საშუალებით უკვე გაუგზავნა. როგორც კორუფციული ბიურო, ასევე სასამართლო, თავისი გადაწყვეტილებები დაარღვევენ ფუნდამენტურ პრინციპს საქართველოს კონსტიტუციის, რაც არის გამოხატვის თავისუფლება და რაც არის აგრეთვე პირადი ინფორმაციის დაცულობა, იმიტომ რომ ეს საბანკო ანგარიშებს დააცხრნენ სვავებივით. ჩვენ მოუწოდებდით, დღესაც მოუწოდებთ და ხვალაც მოუწოდებთ ამომრჩეველს მხარი დაუჭირონ პროდასავლურ პარტიებს. აქვე ვაფიქსირებ, რომ ქართული ოცნება არ მიმაჩნია პროდასავლურ პარტიად. ისინი ადასტურებენ, რომ მათ აქვს წინა საარჩევნო აგიტაციას ატარებენ. ისინი ამისთვის იყენებენ რესურსებს, ფინანსურ რესურსებს. ეს ჩანს კიდევაც ამას ღია დაკეთებენ. მაშინ, როდესაც აირჩია ევროპას დამფუძნებლები საარჩევნო მიზნებს უარყოფენ, ასე არ ფიქრობს მმართველი გუნდი. უფრო პირიქით, პარლამენტის თავმჯდომარე მესამე სექტორის საარჩევნო მიზნებს მათივე განმარტებებში ხედავს. ხოლო როცა ორგანიზაციები უსაფუძვლოდ და უკანონოდ მიიჩნევენ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას, შალვა პაპუაშვილი მათ ახსენებს, რომ ნორმები, რომლის საფუძველზეც მიიღო გადაწყვეტილება ბიურომ, სწორედ მესამე სექტორის ინიციირებით დაკანონდა. ის ნორმები, რომლის საფუძველზეც ციკლი ცნობილი საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად, ეს ნორმები თავის დროზე თავად საერთაშორისო გამჭვირვალობის, საიას და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციირებით აქვს პარლამენტს მიღებული. ასე რომ ეს სტანდარტი არის, რომელიც მათივე ინიციატივა იყო, ამ სტანდარტს უნდა დაექვემდებარონ. საერთო ჯამში გუშინ მოვისმინე კიდევაც თქოს ვინმე შეზღუდვა ხდება, არავის არაფრის შეზღუდვა არ ხდება. ყველა შეუძლია აწარმოს წინასაარჩევნო კამპანია, უბრალოდ თუ ეს წინასაარჩევნო აგიტაცია არის, მაშინ უნდა გაასაჯაროს ამისი ფინანსები. პარლამენტის თავმჯდომარის პოზიციას სრულად იზიარებს მმართველი გუნდი. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ მესამე სექტორის პოლიტიკურ ინტერესებზე ყველაზე მეტად სწორედ მათი მოქმედებები და პოზიციები მეტყველებს. მათგან განსხვავებით, არასამთავრობო ორგანიზაციების პოლიტიკურ ინტერესებზე მეტად ოპოზიციას კითხვებს ანტიკორუფციული ბიუროსა და მისი ხელმძღვანელის საქმიანობა უჩენს. ძალიან მიკვირს, რომ ბატონმა რაჟდენმა ვერ აღმოაჩინა ვერც ერთი
კორუფციული ფაქტი ხელისუფლების შემადგენლობაში. ეს თავიდან ბოლომდე ძალიან სასაცილოა ის პროცესი, რომელიც ბატონ რაჟდენს მიყავს. ანტიკორუფციული ბიურო საერთოდ ვერ პასუხობს იმ გამოწვევებს და იმ ამოცანებს, რისთვისაც ის უნდა შექმნილიყო. და ამაზე არაერთი ანგარიში არსებობს. ანტიკორუფციული ბიურო, ისევე როგორც სხვა ინსტიტუციები, გადაქცეულია ივანიშვილის და მისი მთავრობის რეპრესიულია რაღაც. მე არ მესმის, რატომ ატყდა ეს გააფთრებული განცხადებების მთელი კასკადი რამ წარმოშვა. პოლიტიკაში ერევითო ეუნებიან არასამთავრობო ორგანიზაციებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელზეც საუბარი, არასდროს არ დაუმალავთ, რომ ერევიან პოლიტიკაში. ფულსაც ხარჯავენ და ყველა განცხადება არის პოლიტიკური, ასე რომ ანტიკორუფციული არა ქართული ოცნების ინტერესს გამოხატავს ამ შემთხვევაში, არამედ საზოგადოების ინტერესს. მიუხედავად იმისა, რომ აირჩი ევროპას ანტიკორუფციული ბიუროსთვის უკვე გადაგზავნილი აქვს მოთხოვნილი ფინანსური ანგარიშები და თავის მხრივ ბიუროს ინფორმაციით ახლა ამ მონაცემების დამუშავება მიმდინარეობს, თავად ორგანიზაცია გეგმავს ბიუროს გადაწყვეტილება გაასაჩივროს. მზად არიან საჭიროების შემთხვევაში იმ მუხლის კონსტიტუციურობაც გაასაჩივრონ, რომელზე დაყრდნობითაც ბიურომ აირჩი ევროპა საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტად გამოაცხადა. სამართლებრივ ნაბიჯებს აანონსებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოც, მას შემდეგ ანტიკორუფციული ბიუროს ანგარიში ჩაბარდებათ.